მოდესმე რასაჭიროებას, თუნდაც თავრობა უნდა მიხედოს და თავრობა უნდა მოაწესრიგოს ეს საკითხი, რომ სამოქალაქო დაპირისპირებაში არ გადავიდეთ. სახელგამწარებული ხალხია და აი სურათებს რო აჩვენებენ, რაც მოხდა ციხეში, ხალხი შეიძლება აღელვდეს, ახალგაზრდობაც აღელვდეს და ამიტომ ისე მთავრობა უნდა მოაწესრიგოს ეს საკითხი, შულო. Ну, მე აპოლიტიკური ვარ ზოგადად, მაგრამ როგორც ადამიანურად არ ვეთახმები, ეს არის სამარცხვინო ვარ, უბრალოდ ქართული მენტალიტეტი არ გვქადებს ამას. მე არ მიყვარს ისე აი კონფლიქტი, რაღაცა ერთმანეთი რო შენც გიყვარდეს, და იმასაც უყვარდეს, რა მოხდენ? ჩემი აზრით არაა სწორი. რატომ არ არის სწორი? იმიტომ რომ არის სახელმწიფო, არის მსაჯულება. ეგა ყველაფერი არასწორი. თუ დღეს ვენდობთ სასამართლოს, უნდა გადაწყდეთ ყველაფერი სასამართლოს და დაამტკიცოს სასამართლო, ვინ არის მწყვანი, ვინ არის მართალი. მე არ მინდა რომ ჩვენ ქართველ ერთხელ შორის იყოს ასეთი უთანხმოებები. მინდა სამის უკან ვინ აკეთებს ასე? მე ასე მგონია, ალბათ რა ვიცი, მაფია ალბათ რა ვიცი, სხვა არაფრის ხმარ შემიძლია.